Zeti საღებავებში შესრულებული, სრულიად განსხვავებული თემატიკის ფერწერული ნამუშევრები და ორიგინალური ქანდაკებები. ხუთი ფერმწერი და ხუთი ახალგაზრდა მოქანდაკე ერთმა იდეამ გააერთიანა. Საკუთარი ნამუშევრებისთვის თავი ერთ სივრცეში მოეყარათ და ფონდი იამნანას მზრუნველობა მოკლებული ბავშვების დასახმარებლად საქველმოქმედო ჯგუფური გამოფენა მოეწყოთ. Idea დაიბადა სხვათა შორის წინა პროექტიდან, როდესაც ამ იგივე ჯგუფმა დახატა ხელოვანი, ანუ დამსახურებული ქართველი ხელოვანები, როგორებიც არიან რეზო ჩხეიძე, ჭაბუ ამირეჯიბი, კახი კავსაძე, ჯანსუღ ჩარკვიანი და ასე შემდეგ. Და შემდეგ, როდესაც პაატა ბურჭულაძეს ხატავდით, გაჩნდა იდეა, რომ გაგვეკეთებინა საქველმოქმედო გამოფენა, რადგან ეს გუნდი საკმაოდ ძლიერია. ესე დაიბადა ახალი სიცოცხლე და მე მგონი რომ სამაგალითოა ყველასთვის ვაკეთოთ ქველმოქმედება, რადგან ეს გადამდებია. Ამ ნამუშევრის დასრულების შემდეგ გაჩნდა ეს იდეა, რომ გაგვეკეთებინა ეს საქველმოქმედო გამოფენა ახალი სიცოცხლე. ახალი სიცოცხლე ახალგაზრდა მხატვარმა მისთვის უჩვეულოდ მოკლე დროში, 15 დღეში შექმნა. Სწორედ ამ სახელწოდების მასშტაბური ნამუშევრის შექმნისას დაიბადა იდეა, კიდევ 31 ტილო შექმნა და ქველმოქმედების მიზნით გამოეფინა. ეს ნამუშევრები იქნებოდა 15 წლის განმავლობაში, ანუ სპეციალურად ამ გამოფენისთვის არ შექმნილა. ნამუშევრები წარმოდგენილია სხვადასხვა კომპოზიციები, პეიზაჟები, არის ცნობილი ხელოვანების პორტრეტები. თავისთავად ეს ნამუშევრები უკვე თვითონ ქველმოქმედება ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის და ეხლა ესეთი გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ ჩვენი შემოქმედების ნაწილი, თქვათ, რაც გაიყიდება, ეს დავუთმოთ და დავეხმაროთ მატერიალურად ზრუნველობა მოკლებულ ბავშვებს. 4 ნამუშევარი მაქვს. ერთი არის, ანუ ეს დიდი, სამი პატარა. ამ ნამუშევრის სახელწოდება არის, ანუ ნადირობის ქალღმერთი დალი. პირველი სტუმარი, ვინც მუზეუმის საგამოფენო სივრცეში წარმოდგენილი ნამუშევრები ავტორებთან ერთად დაათვალიერა, ფონდ იამნანას ხელმძღვანელი პაატა ბურჭულაძე იყო. მე ვედნიერი ვარ, რომ ესეთი კარგი გამოფენა ტარდება. დიდი მადლობა ახალგაზრდა მხატვრებს. რა თქმა უნდა, ზურალ წერეთელს დიდი მადლობა, რომ დაუთმო ეს დარბაზი ერთი თვის განმავლობაში. მხატვრები, ესე იგი, დიდ პროცენტს ამ გაყიდულისას წირავენ ზრუნველობა ბავშვებს და ეს დიდი ყურადღება. სასიამოვნო მუსიკის ფონზე ახალგაზრდა ხელოვანების შემოქმედების გაცნობისას და მთვარიალებლები დადებით შეფასებებს გამოხატავდნენ. ბევრმა ნამუშევრის შეძენის სურვილიც გამოთქვა. არის არაჩვეულებრივი ნამუშევრები გამოფენილი და მე ვიტყოდი ზეიმია ქართული ნიჭიერების კიდევ ერთხელ ამ დარბაზში და რაც შეეხება ქველმოქმედებას, ეს არის ძალიან კარგი რამ საქართველოში და მე მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ საქველმოქმედო საღამოში მონაწილეობას ღებულობს. ექსპოზიცია თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში ერთ თვეს დარჩება. ამ ხნის განმავლობაში პროექტის იდეის ავტორები მზრუნველობა მოკლებული ბავშვებისთვის და სხვა მსურველებისთვის ხელოვნების თემაზე მასტერკლასებსაც ჩაატარებენ.